ზოგჯერ საკმარისია ქალაქში ჩამოსვლის პირველი წუთები, რომ მიხვდე, აქ რაღაც განსაკუთრებული ხდება. ბათუმი სწორედ ასეთი ადგილია. მზე, ზღვა, გამწვანებული სივრცეები, თანამედროვე არქიტექტურა და ისტორიული, ვინტაჟური შენობები. ყველაფერი ერთად ქმნის ქალაქის უნიკალურ ხასიათს. ამ ვიზიტის მთავარი მიზანი იყო ოქტო არტ ჰაუსის პროექტის გაცნობა. ოფისში წარმოდგენილმა პრეზენტაციამ მკაფიოდ წარმოაჩინა პროექტის კონცეფცია, არქიტექტურა და ის ხარისხი, რომელსაც ის წარმოადგენს. ოქტო არტ ჰაუსის პროექტზე ყოფნა სულ სხვა გამოცდილებაა. აქ უკვე ნათლად ჩანს, როგორ იქმნება სივრცე, რომელიც თანამედროვე ცხოვრებისთვის არის შექმნილი. ეტაპობრივად ყალიბდება პროექტი, რომელიც ქალაქის არქიტექტურულ ლანდშაფტს ახალ მნიშვნელობას აძლევს. საქმიანი დღე დასრულდა ჯი-17-ში, სადაც ქართული ტრადიციული კერძები, ადგილობრივი ღვინო და ცოცხალი გარემო ქმნის ატმოსფეროს, რომელიც ქალაქის რიტმს და კულტურას საუკეთესოდ გადმოსცემს. ასეთი გამოცდილების შემდეგ ერთი რამ განსაკუთრებით ნათელია. ოქტო არტ ჰაუსი არ არის უბრალოდ შენობა, ეს არის სივრცე, რომელიც აერთიანებს არქიტექტურას, დიზაინს და ცხოვრების უნიკალურ გამოცდილებას.